პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას ის რომ ეს არის ერთის მხრივ ყარაბახის მეორე ომის შემდეგ განვითარებული მოვლენების გაგზელება რომელზეც გავლენა მოახდინა იგივე რუსეთ-უკრაინის ომმა პარაპირდაპირ მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი გავლენა. საკმე იმაშია რომ მას შემდეგ რაც დაიწყო რუსეთ-უკრაინის ომი პარალელურად მიმდინარე სომხეთ-აზერბაიჯანის მოલાპარაკებებში მხარე მაღალ შემთხვევაში მართლმებმა შეძლეს და დაახლოეს პოზიციები, რომელიც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს ევროკავშირის უშუალო ჩართვით და მონაწილეობით და 6 აპრილს გამართა ბრიუსელში შეხვედრა ალიევსა და ფაშინიან შორის, სადაც მხარეებმა ძირთად პრინციპებზე მოლაპარაკებების და ერთგვარი მორიგების ძირთად პრინციპებზე ისაუბრეს, რომშიც თვარი თეზისი არის ის, რომ ხარებმა უნდა აღიარონ ერთმანეთის ტერიტორიებო მტლიანობა. ტერიტორიო მტლიანობის აღიარებასთან დაკავშირებით შემდგომში როდესაც ფაშინიანი და ბრუნდა სომხეთში და პარლამენტში გამოდიოდა, იქაც განაცხადა, რომ სომხური მხარე თანახმაა პრინციპზე, რომელიც სომხეთში გარკვეული ძრეებისთვის განსაკუთრებით აქტიურობს ოპოზიცია, რომელსაც პროგრესული განწყობები აქვს. და რომელითა ლიდერებიც ხშირ შემთხვევაში გამოსული არიან ყარაბაღიდან. აი ამ ოპოზიცია, ოპოზიციამ განაცხადა, რომ მათთვის მიუღებელი არის ასეთი პოზიცია, რადგან ეს ეხება ყარაბაღის თემას, ანუ ოპოზიციის სამნაჭილს არის, თქვათ, ყარაბაღის აზერბაიჯანის ტერიტორიათა ღარიარება. და სტატუსზე აკეთებს აქცენტს. аэс არის ძირთადი თემაрис გამოს გამოვიდა მოსახლეობა ჩვენ გვახსოვს იგივე ყარაბახის ომის მიმდინარეობისას და შემდეგაც გამოსული მოსახლეობა რომელსაც სხვა thứორის მოყვა შემდგომში ფაშინენის ხრიდან ძალიან ლოგიკური ნაბიჯი და დანიშნა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებში თუმცა ჩვენ ნახეთ რომ მოიგო და პაშინიანის რეიტინგი მასი პერიოდი გაიზარდა როგორც პერიოდი სასონე დიახ ასე იყო მაგრამ აქ ჩვენ ვნახეთ ის რომ ქოაქციის დასაწყისში ცოტა იყო ხალხი, ხალხის რაოდენობა მოიმატა. ეს არის განსხვავება კუა წინა გამოსვლებისგან შედარებით. ა იმ შეხვედრის შემდეგ, რომელიც იყო ბრიუსელში, შემდეგ პაშინიას კონდა საუბარი რუსეთის წარმომადგენელთან, ის იმყოფებოდა მოსკოვში. ა აзербайджанელი ანალიტიკოსები, მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი არის არიფ იუნუსოვი, რომელიც ერთ-ერთი უკრაინული არქიესერტ გადეცემაში განაცხადა, რომ ყარაბაღი ორი სცენარი შეიძლება გაითამაშოს რუსეთმა, მიუხედავად იმისა, რომ თქვა ყარაბაღში არ არის ბევრი რუსული ეთნიკურად რუსი მოსახლეობა, ეგ ძალიან პრორუსული განაცხადა ბაბეო. გარდა ამისა, სომხი ყოფილი პოლიტიკოსი უვსე ხურშუდიანიც ამბობს, რომ მეხუთე კოლონიის არსებობაო სომხეთში ძალიან დიდი პრობლემაა. მაშინ როდესაც ესეთი განცხადებები კეთდება ორივე მხარეს, რეალურად acts თუ არა არსებობის უფლება იმ აზრით, რომ შესაძლოა რუსეთმა იგივე სცენარი გაითამაშოს ყარაბაღის შემთხვევაშიც, რაც كنا ყირიმში. ამ თLAT ერთერთ შეიძლება თ ვერ გაიმეორებს, იმიტომ რომ მე არ მჯერა, რომ ამ მომენტისთვის რუსეთს აქვს ансамხედро ан, თქვაт, дипломатиური საშუალება იმისი, რომ ორ ფრონტზე ერთად იბრძოლოს, მაშინ როდესაც თქვაт, თუ ყოფილი საბჭოთა სივრცეს ავიღებთ უკრაინის შემდეგ ალბათ აზერბაიჯანია სამხედრო თვალსაზრისით ერთერთი ყველაზე ძლიერი ქვეყანა, ხო? ყოფილი საბჭოთა სივრცეში გuliskmo. ამიტომ, რა თქმა უნდა, რუსეთს სურ სიტუაციის არევა, მაგრამ ერთი არის რა რუსეთს და მეორე რეალობა, რამდენად შეძლებს ამის გაკეთებას. იგივე ვთქვა უკრაინასთან მიმართებაშიც, ხშირად ვხედავთ ხოლმე, რომ ვკვათ ერთხეს გამოაცხადებენ რომ ვკვათ თუნდაც კიევის აღება, ან თქვათ თუნდაც დონბასის აღება, харკოვის აღება, ქნესტრის პრიეთიდან შეტევა და ასე შემდეგ, ოდესის აღება და ერთი არის расurt და მეორე არის реаلوبა. სრულდება რეალობა რუსეთის ამ შემთხვევაში არ emtkhova, რაც იმედის მომცემი არის იმ ხრივ რომ შეიძლება არც აქ გამოუვიდეთ სიტუაციის საფეთქება, რომელიც რა თქმა უნდა შეესაძლოა გეგმაში კონდეთ მათ. ამ შემთხვევაში ა ჩვენთვის, სწორედ ეს არის მისაღები და გულშემატკივრობთ იმას, რომ არ გამოუვიდეს ეს სცენარი. 2020 წლის ზავი, რომელიც რუსეთის შუამავლობით შედგა სამხრეთსა და აზერბაიჯანშორის არყოფილა შვედობის მომტანი, ამით მოხდა მხოლოდ ის, რომ რუსის სამხედროების, სამშიდობოების სტატუსით განთავსდნენ რეგიონში დამატებით 2000. ამ იმ კონზე, ოდესაც ამის შემდეგ ისევ არის ხოლმე რაღაცა შეტაკებები, დაძაბულობები, სხვადასხვა რეგიონებში, მათ შეექმნა კიდევ უფრო დიდი საზღურების კრიზისი. გარდა იმისა, რომ ტიანყარაბახში იყო დაძაბული სიტუაცია, ახლა ჩვენ ვიცით, რომ სიუნიქის და გეღარკუნიქის რეგიონებშიც არის დაძაბული სიტუაცია. იმ გზაზეც კი, რომელიც თბილისიდან მიდის იჯევანში, შემდეგ დილიჟანში და ერევანში, ეს არის ცენტრალური მაგისტრალი, იქაც გზის სავალი ნაწილი გარკვეულ მონაკვეთებში არის სომხეთი და გზის სავალი ნაწილი შემდეგ უკვე ერთმეთში Google-ის რუკა აჩვენებს აზერბაიჯანს ამ ფონზე ჩდება კითხები რამდენად უსაფრთხოა იქ მოძრაობა ნამდვილად მოგვარებადია თუ არა ეს კრიზისი იმ შემთხვევაში თუ პაშინიანი რაღაც დათმოებს ზეცა და ღითი-ღე ხوار თულდება ზუსტად საზღურების დადგენის მიმართულებით ოღონდ სირთულეები ნამდვილად ბევრია და არ ამხოლოდ ის რაც თქვენ ჩამოთვალეთ მაგრეგიონი ის გარდა არის კიდევ სხვა პრობლემები, იგივე, მაგალითად, ნახჩევანსა და აზერბაიჯანშორის დამაკავშირებელი გზის პრობლემა, რომელიცაც აზერბაიჯანულ ხარეს კორიდორად მოიხსენიებს და თქვათ, რომელიცაც სომხეთი არ მიიჩნევს კორიდორად და გზად აღიარებს. მოკლედ, პრობლემები ძალიან ბევრია. აა, სწორედ აქედან გამომდინარეობს ის, რომ მხარეები ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებისები ცდილობენ, რომ დაახლოვენ თავიანთი პოზიცია, იმიტომ რომ ა მოლა პარაკევის ერთ-ერთი ალტერნატივა არის ისევ ომი კონფლიქტის შეტაკებები რომელიც არაერთხელ ნახეთ სხვადასხვა ომის შემდეგაც ამიტომ მაგალითად იგივე ეს რეგიონებიდაც თქვენ ჩამოთვალეთ საზღვარი არის, დასადგენი, დემარკაცია არის იქ გასახორცილებელი. ეს არ იქნება ძალიან რთული პროცესი. ჩვენ ხედავთ, რომ თვითონ თუ და იმიტომ რომ რუკების პრობლემა, სხვა მოსიგხსენებათ საბჭოთა კავშირისშიგნით რუკებით მაინცდამაინც არის ყო ზუსტად განსაზღული საດგადიო და ამათო იმ რესპუბლიკის საზღვარი და ეს დასადგენია. ხარებს ისევე როგორც got ert-erti am problemis კიდე ერთი შემადგენელი დაძილი არის სომხეთის ნორმალიზაციის პროცესი თურქეთთან, იმიტომ რომ თურქეთთანაც მოgekხსენება თ Arz დიპლომატიური ურთიერთობა აქვს სომხეთს და არც საზღვრები არ არის გახსნილი. ა ესეც კიდევ ერთი თემა არის ანუ ძალიან ბევრი საქართველოს შეიძლება ითამაშოს თქვა რეგიონში მშვიდობის დამყარებისთვის მედიატორის როლი ჩვენ ნახეთ რომ ბოლოს როდესაც სიტუაცია დაიცაཔ་ ეს იყო დაახლოებით 1 თვის წინ მარტის ბოლოს სოხეთის დელეგაცია საქართველოში ჩამოვიდა ზუსტად მაგ პერიოდში შესომარნიშნავს იმას რომ უნდათ რომ ჩვენი სახით მედიატორი ნახონ საქართველო თბილისის აი მისთვის რომ მედიატორი იყოს ამ მომენტო უნდა კონდეს კარკეული зала უნდა გაგაჩნდეს რომ ხარე ვი თვქვათ მიღწეული შეთანხმების შესრულები პირობების შეასრულებინო მაგრამ დღეს ჯერჯერობით რასაც ხედავ საქართველოს ამის ძალა არ აქვს თუმცა ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ საერთოდ გათიშული ვართ პროცესიისგან იგივე მაგალითად გასული წლის აფხულში საქართველოს შუამავლობით მოხდა დანაღმული ველების რუკების გაცვლა პატიმარ ტყეებიდან სომხეთყეები გაცვალეს ეს რუკებში სადაც ом ამგვრად გადაეცა დანაғმული ტერიტორიების დაახლოებით 25%-ის რუკები, რომელზეც ამ წუთებში გრძელდება განაღმთი სამუშაოები და აზერბაიჯანს იმ ტერიტორიებზეს ჭირდება ნორმალური ცხოვრების პროცესის აღდგენა და ამ რუკებით ხემძღანელობს. მაგრამ ეს არის ერთეული შემთხვევა და ამას არ აქვს სისტემატური ხასიათი, სისტემატური ხასიათი შეიძლება იმ შემთხვევაში მიეცეს თუ საქართველოს ამ პროცესში დაउडგება შეერთებულ შტატები ან ევროკავშირი გვერდით და საქართველოს იქნება ის ადგილი, სადაც მოხდება დასავლეთის სპონსორობით და ასე ვთქვათ, ხმжვანელობი, სამხრდაზერბაიჯანულ ხარების შეხვედრა. ამ შემთხვევაში შანსები გაიზრდება საქართველოსთვის როგორც მედიატორის და როგორც ადგილი, სადაც შეიძლება ხარებმა რაღაც შეხვედრამდე მივიდნენ მოლაპარაკებებისკენ.